გულწრფელად მჯერა, რომ ქართველი ხალხი სწორ არჩევანს გააკეთებს, იმიტომ რომ გულწრფელად მჯერა, რომ ივანიშვილის ამ პროპაგანდას და ამ ტყუილს თითქოს მას რაიმე ურთიერთობის დალაგება შეუძლია დონალდ ტრამპთან, არ დაიჯერებს ქართველი ხალხი და შესაბამისად 26 ოქტომბერს ჩვენ ნახავთ ხელისუფლების მშვიდობიან ცვლილებას. ამიტომ მე ასე დრამატულად ამას არ უყურებ, აქვე გეტყვით, რომ ყველაზე მოჩამოთვლილ ადამიანს იქნება ეს სპიკერი მაიკ ჯონსონი თუ მარკო რუბიო თუ სხვა კონგრესმენები და სენატორები თუ ტრამპთან დაახლოებული სხვა პირები და მისი მრჩევლები მისი ადმინისტრაციისას, როგორც არის კელიან კონვეი თუ ნებისმიერი სხვა, ვისაც კი ვესაუბრეთ, ყველა ამბობს, რომ ისინი არიან ქართული ხალხის გვერდით და შესაბამისად რა წამს ხელისუფლება საქართველოში შეიცვლება და ის კლავ ასახავს ქართული ხალხის ნებას, რომ ჩვენ გავაგრძელოთ სხვა ევროინტეგრაციის გზით, ეს ურთიერთობები ისიერად დალაგდება. არა მხოლოდ დალაგდება იმ თვალსაზრისით, რომ დაუბრუნდება იმ ნიშნულს, რაც მანამდე ჰქონდა, სანამ ცოტნებს კი არა უქმებდნენ პირიქით, თქვა, განიხილავდნენ უფრო მეტი ინტენსივობით წვლილების ჩატარებას, არა იმას, რომ ვიღებდით გარკვეულ დახმარებას, იქნება ეს თავდაცვის ნაწილი შეტანა შემდეგ. გადავა სულ სხვა ნიშნულზე. მაგალითად, ვიზა ლიბერალიზაციის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, არა ვიზა ლიბერალიზაცია ჩინეთთან, რაც ამ ხელისუფლებამ გააკეთა. არამედ ამერიკის შეერთებულ შტატებთან დამატებითი დახმარება თავდაცვის ნაწილში საქართველოს სახელმწიფოებრივი მედეგობის განსამტკიცებლად და ჩვენი თავდაცვის უნარიანობის განსამტკიცებლად, მათ შორის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, რომელზეც ჯერ კიდევ პრეზიდენტი სააკაშვილის დროს იყო საუბარი. 2012 წელს საუბრობდი ჯერ კიდევ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. და აქაც ხოთ შორის ახლა დარწმუნებული ვარ, რომ ივანიშვილის პროპაგანდა ამის გადაფარვასაც ცდილობს, მაგრამ ნუ დაგვავიწყდება იმ მეგობრობის შესახებ, პერსონალური მეგობრობის შესახებ, რაც აკავშირებს პრეზიდენტ სააკაშვილს დონალდ ტრამპთან. დონალდ ტრამპი მე პირადად მაშინ მახსოვს ბათუმში, როდესაც პრეზიდენტმა სადაც ტრამპა ტაუერი უნდა აშენდებოდა აუცილებლად ხელისუფლების ცვლილება, რომ არ მომხდარიყო და რომ არა ხელისუფლება, რომელიც იმდენად ჯინში უდგება პრეზიდენტის სააკაშვილის გაკეთებულ ყველა საქმეს, რომ ამის გამო მან ჩაშალა ეს პროექტი და დღეს არ არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლო, რომელიც საქართველოსთვის არ იქნებოდა მხოლოდ ამიტომ, რა თქმა უნდა, ტრამპს ძალიან კარგად ახსოვს ყველაფერი, მათ შორის ახსოვს ის, რას ამბობდა პრეზიდენტ სააკაშვილზე, სხვა შორის ესეთი ფრაზაც აქვს ნათქვამი, რომ ძალიან მიხარია, რომ ამერიკაში არ იყრის კენჭსო, იმდენად დიდი წარმოდგენის იყო და არის მის შესაძლებლობებზე როგორც პოლიტიკოსზე. ეს მეგობრობა ტრამპისთვის და ზოგადად ამერიკელებისთვის მეგობრობა ძალიან განსხვავებული რამ არის, ის დღეს ფასეულობებზე, ის დღეს ღირებულებებზე, ის დღეს დობაზე, ყველაფერი, რასაც ივანიშვილის ხელისუფლება მუღალატა, რაც გონია ეხა, რომ გააგზავნის ლილოაშვილს ან ნებისმიერ სხვა რაღაც ემისარს და უცებ ურთიერთობას ბჭყალებში მისიამ რაღაც რუსული, ქურდული თუ არ ვიცი ბჭყალებში როგორ დაარქვა გადმოსახედიდან შესაძლებელია, შესაძლებელი იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. მე მათ შორის გარდა პოლიტიკისა და იმ პოლიტიკური ურთიერთობისა, რომელიც მაქვს იქნება ეს რესპუბლიკურ პარტიასთან თუ დემოკრატიულ პარტიასთან, საკმაოდ დიდი ხანი ვცხოვრობდი ამერიკის შეერთებულ შტატებში 15 წლიდან და ძალიან კარგად ვიცნობ ამ ადამიანების ფსიქოლოგიას. ყველაფერი დგას ნდობაზე. და აი ეს ნდობა დაარღვია ივანიშვილმა ისე, რომ ეს ვეღარ აღდგება, თუ არ შეიცვლება საქართველოში.